ცოდნა ეს გახლავთ რაიმეს შესახებ ინფორმაციის ფლობა და რა რაიმეს საგნის ან მოვლენის მოქმედების შესასრულებლად რაღაც საჭირო ხერხების ფლობა. ცოდნა განიხილება როგორც თქვით, როგორც აზროვნების ქვედა დონის უნარჩვევა და მასში იგულისხმება რაღაც ფაქტების, წესების, პრინციპების, თეორიების, პროცესების, ობიექტების, თარიღების ცნობა და დასახელება. კონკრეტული მონაცემების ტერმინოლოგიის პროცედურის ცოდნა, ინფორმაციის მოძიების პროცედურის ცოდნა, კონკრეტულ მონაცემებთან მუშაობის ხერხების და საშუალებების ცოდნა, მაგალითად იცის რაღაცის წესი და რაღაცის კანონი, მეთოდების ცოდნა, სმენითი, წერილობითი, გრაფიკული ინფორმაციის დამახსოვრება და გახსენება მსგავსი და სუსტი ფორმით. საკვანძო სიტყვა ები ეს არის მოყევი, თქვი, ჩამოთვალე, დაასახელე, ჩამოწერე, დაწერე, აღწერე, ამოიცანი, მოძებნე. მაგალითად, მოსწავლე გააკეთებს დასწავლი ტექსტიდან თავარი მოვლენების ჩამონათვალს. მოსწავლე ჩამოაყალიბებს რაღაცის გრამატიკულ წესს. მოსწავლე პერსონაჟზე ჩამოწერს ინფორმაციას, რაც მას დაამახსოვრდა ტექსტის გაცნობის დროს. აი სწორედ აი ესეთი უნარი მოსწავლისა, ეს გახლავთ პირველი სააზროვნო დონის უნარი, როგორიც არის ცოდნა. ჩვენ გვთავაზობენ ტიპიურ ზმნებს, როგორც თქვით, აი სწორედ ჩემს მიერ ჩამოთვლილი ეს საკვანძო სიტყვები, ეს გახლავთ ტიპიური ზმნები, რომლებიც გამოიყენება სასურველი ქმედების აღსაწერად. და მასწავლებელმა გაკვეთილის დაგეგმვის დროს სწორედ უნდა გამოიყენოს ის, რომ საკითხის განხილვა სწორედ დაიწყოს ცოდნის დონით. მაგალითად, და აი კითხვებით სწორედ ჩამოაყალიბოს ბლუმის ტაქსონომიის მიხედვით. შემდგომი საფეხური, ეს გახლავთ გაგება. მართსადამე მოსწავლემ იცის, იმან მიაღწია სააზროვნო ტაქსონომიის, ბლუმის სააზროვნო ტაქსონომიის პირველ დონეს და უკვე ჩვენ შეგვიძლია იგი, შეიძლება იგი გადავიდეს მეორე დონეზე, რომელიც არის გაგება. გაგებაში იგულისხმება ნასწავლი მასალის მნიშვნელობის წვდომა. კერძოდ, აი ნასწავლი ფაქტების, წესების, პრინციპების, თეორიების საკუთარი სიტყვებით ახსნა. ტექსტის ძირითადი აზრის საკუთარი სიტყვებით ახსნა, თქვათ, მშობლიურ ენაზე. ტექსტის გაგებაზე მიმართულ კითხვებზე პასუხის გაცემა. სხვადასხვა მიღებული ინფორმაციის, ეს იქნება სმენითი, წერილობითი თუ გრაფიკული, ერთი ფორმიდან მეორე ფორმაში გადატანა. შესაბამისი მაგალითების მოყვანა. საგნების დაჯგუფება, დახარისხება სხვადასხვა ნიშნის მიხედვით. ტიპიური სიტყვები, საკვანძო სიტყვები, რომელსაც მასწავლებელი იყენებს ხოლმე, აი ამ საფეხურზე, ეს არის საკუთარი სიტყვებით ახსენი, შეცვალე, განმარტე, გადათარგმნე, მოიყვანე მაგალითები, მოძებნე, დააჯგუფე, მიმოიხილე, დაახარისხე, პერაფრაზი გააკეთე. აქტივობები, რომელსაც მასწავლებელი მოსწავლე იყენებს აი ამ დროს, მაგალითად მოთხრობის ილუსტრირება, მოთხრობის პიესად გადაკეთება, გათამაშება, შინაარსის საკუთარი სიტყვებით გამოცემა, ნახატის მიხედვით მოთხრობის შედგენა, პირადი გამოცდილებიდან მაგალითების, შესაბამისი მაგალითების მოყვანა, რეზიუმეს დაწერა ან ჟეპირად შეჯამება, საგნების თვალსაჩინო ნიშნით დახარისხება.
შემდგომი საფეხური ეს გახლავთ გამოყენება. ისევე როგორც ცოდნა და გაგება, გამოყენებაც გახლავთ აზროვნების ქვედა დონის უნარჩვევა და მასში იგულისხმება ადრე ათვისებული ცოდნის პრაქტიკაში გამოყენება. მაგალითად, ცოდნის სხვადასხვა სიტუაცია, შენ სხვადასხვა კონტექსტში მოხმარება, მოდელის მიხედვით, ნასწავლი რაღაცა წესის მიხედვით დავალების ანუ სამუშაოს შესრულება, რაღაცა პროცედურის განხორციელება, აქამდე იგულისხმება კანონზომიერების მოქმედების ფარგლების განსაზღვრა და აი ამ დროს ტიპიური საკვანძო სიტყვები, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ხოლმე, გამოიყენე მართე, ამოქმედე, გამოთვალე, გადაამუშავე, აღმოაჩინე, შეამოწმე, გამოსცადე. აი მაგალითად, ბავშვმა იცის ფორმულა, წდა, იცის რაღაც, აი მაგალითად, ფართობის გამოთვლა რა ფორმულით შეუძლია და როდესაც იგი უკვე ამოცანაში იყენებს აი ამ ფორმულას, ან შეუძლია ვთქვათ კონკრეტული ოთახის ფართობის გამოთვლა ამ ფორმულის მიხედვით, მართლადამე იგი უკვე აი ამ სააზროვნო უნარს, ანუ გამოყენების ამ უნარს წმდა. ორიენტირება რუკის ან სქემის გამოყენებით და ასე შემდეგ. შემდგომი სააზროვნო უნარი ეს გახლავთ ანალიზი. აი ანალიზიდან მოყოლებული ბლუმა მათ უკვე უწოდა ანალიზ სინთეზს და შეფასებას მაღალი სააზროვნო უნარი. ანალიზი ეს არის სააზროვნო უნარჩვევა, რომლის დროსაც ხდება მთლიანი საგნის, ცალკე ნაწილების, მხარეების და თვისების გამოყოფა ადამიანის წარმოდგენაში, ადამიანის ცნობიერებაში. ბლუმის მიხედვით ანალიზი არის აზროვნების ზედა დონის უნარჩვევა და აი მასში იგულისხმება მასალის, ანუ რაღაცა ერთი მთლიანი სტრუქტურის შემადგენელ ნაწილებად დაყოფა, ნაწილების მსგავსების და განსხვავების ნახვა, ანუ შედარება, შეპირისპირება და ამით ნაწილებს შორის სტრუქტურის და კავშირის დანახვა. მოვლენის მიზეზის დაფარული აზრის აღმოჩენა, მიზეზ-შედეგობრივი კავშირის დადგენა, პროცესის კანონზომიერების გამოვლენა. საკვაცო სიტყვებია: გაანალიზე, ახსენი მიზეზი, შეადარე, განასხვავე, შეაპირისპირე, ამოიცანი ფარული აზრი და ასე შემდეგ. აი ამ დროს მაგალითად მოსწავლეს ერთ-ერთი აქტივობას ვიტყვი, მოსწავლე ისწავლა რაღაც ტექსტში სხვადასხვა პერსონაჟი და დავალება მოსწავლე ადარებს აი ამ პერსონაჟებს მსგავსი და განსხვავებული ნიშნების მიხედვით. მოსწავლე ამოიცნობს მაგალითად ავტორის ჩანაფიქრს, მთხრობელის მოტივს გაიგებს, განსაზღვრავს ავტორის თვალსაზრის და ასე შემდეგ. შემდგომი საფეხური ეს გახლავთ უფრო მაღალი სააზროვნო უნარი, ესეთი იგი გახლავთ სინთეზი. სინთეზი ეს არის სააზროვნო უნარჩვევა, რომელიც გულისხმობს ცალკე მოცეული ელემენტების გაერთიანებას ახალი სტრუქტურული მთლიანობის სახით. მაგალითად, სინთეზური აზროვნება ძალიან ხშირად უწოდებენ დივერგენტულ, ანუ შემოქმედებით აზროვნებას. შემოქმედებითი აზროვნება ეს არის მოვლენათა ახლებურად ხედვის და პრობლემათა გადაჭრის ორიგინალური, მანამდე არარსებული გზის პოვნის უნარი. შემოქმედებითი აზროვნების თავისებურება, ანუ განმასხვავებელ ნიშნად ითვლება იდეათა ახლებური კავშირებისა და შეხამებების პოვნა. და მას ხშირად ჩვენ ხშირად ვფარობთ ხოლმე კრეატიული აზროვნება, რაც შემოქმედებითი აზროვნების სინონიმია. აი ამ დროს მოსწავლე საკვანძო სიტყვები, რომელიც აი ამ დროს გამოვიყენებთ, ეს არის შექმენი, მოიგონე, შეთხზე, განჭვიტე, მოახდინე პროგნოზირება.
მოახდინე პროგნოზირება. მაგალითად, ახალი სტრუქტურის, ახალი ტექსტის შექმნა, ნაწილების შეერთება ახალი სტრუქტურის შექმნით, ჰიპოთეზის წამოყენება, ესეს წერა, რაღაცა შემოქმედებითი პრობლემის შექმნა, პრობლემის გადაწვის ალტერნატიული გზების წამოყენება, ახალი პროდუქტის შექმნა ან ახალი პროდუქტის გამოგონება. შემდგომი სააზროვნო უნარი, ეს გახლავთ შეფასება. შეფასება ეს არის აზროვნების ზედა დონის უნარჩვევა და იგულისხმება რაღაც კრიტერიუმების გარკვეული კატეგორიისადმი, ესე იგი რაღაც კრიტერიუმებზე და რაღაცა პირობებზე დაყრდნობით რაიმე მსჯელობის ან დასკვნის გამოტანა. მაგალითად, საკუთარი პოზიციის არგუმენტირებულად დასაბუთება, რაღაც კრიტერიუმებზე და სტანდარტზე დაყრდნობით დასკვნების გაკეთება, კონტრარგუმენტების განხილვის საფუძველზე დასკვნის გამოტანა, პრობლემის გადაჭრის რამდენიმე გზიდან ერთ-ერთის არჩევანის მართებულობის დასაბუთება და ასე შემდეგ. ტიპიური ზმნები: განსაჯე, განსაზღვრე, შეამოწმე, გადაამოწმე, დასკვენი, მიიღე გადაწყვეტილება, შეაჯამე. მოსწავლეებში შეფასების სააზროვნო უნარის განვითარება ხელს უწყობს მასში ისეთი მაღალი სააზროვნო უნარის განვითარებას, როგორიც არის კრიტიკული აზროვნება. კრიტიკული აზროვნება ეს არის მრავალმხრივი მიზნებით გაპირობებული აზროვნება, რომლის დახმარებითაც ხდება არსებული ფაქტების, მსჯელობათა და წარმოდგენების ხელახალი გააზრება, დასაბუთებული და ყოველმხრივ აწონდაწონილი დასკვნების გამოტანის მიზნით. მართსადამე, მოდით ახლა დავსვათ კითხვა და უპასუხოთ შემდეგ კითხვას. რაში ეხმარება მასწავლებელს ბლუმის ტაქსონომიის ცოდნა? თუ ეს აბსოლუტურად ზედმეტი მოთხოვნაა მასწავლებლისთვის. ბლუმის ტაქსონომიის ცოდნა მასწავლებელს საშუალებას აძლევს, რომ სუფთა რეპროდუქციული მიღწევები კოგნიტური მიღწევებისაგან განასხვავოს. გაკვეთილი თემები მზარდი ხარისხით, სირთულის მზარდი ხარისხით მან შეგნებულად დაგეგმოს. გადაამოწმოს განსაზრული არსებული ცოდნა შესაბამისი მიზნებისთვის, მას გამოადგება თუ არა. დააკვირდეს მოსწავლეებს განსაზრული ინტელექტუალური აქვთ თუ არა, მათ განსაზრული ინტელექტუალური მიღწევებისთვის რაღაც უნარი. განსაზრული ინტელექტუალურ უნარებზე მან შეგნებულად ივარჯიშონ. გაკვეთილი მარტო ცოდნის დონე არ შემოფარგლოს. საშინაო და საკლასო დავალებები, ასევე საგამოცდო ტესტები ისე იყოს ფორმულირებული, რომ შეიძლებოდეს მიღწი მიღწევების სხვადასხვა დონეებად დალაგება. სწავლის შედეგები ობიექტურად შეაფასოს. კოლეგებთან მოხდეს თანამშრომლობა მიღწევის დონეების შესახებ და სასწავლო გეგმები, ეროვნული სასწავლო გეგმა, სასწავლო გეგმა შეფასდეს იმის მიხედვით, თუ რამდენად დაძლიეს მოსწავლეებმა ის, რაც მოეთხოვებოდათ.